დღეს ნამდვილად ამაღლებული განწყობა გვაქვს 20 ივნისიდან მოყოლებული, რადგან ვიდექით ერთად ძალიან ბევრი ერთი ინტერესის გარშემო. ამ დღეს ახალგაზრდებს ჰქონდათ ძალიან დიდი დატვირთვა და უფრო მეტიც, სტუდენტები გამოვიდნენ წინახალზე და ცდილობდნენ, რომ დაეფიქსირებინათ თავიანთი აზრი ევროპასთან დაკავშირებით. დღეს გადაცემა თავისუფალ სიტყვაში გავიგებთ, რას ნიშნავს სტუდენტებისთვის ევროპა და ზოგადად ნათელი მაგალითი. დღეს ჩვენი სტუმრები არიან დაჩი ნატროშვილი-კავკასიის უნივერსიტეტის წარმომადგენელი და სერგი გიგანი-GIPA-ს წარმომადგენელი. დავიწყოთ თავიდან. რა არის ის მთავარი მუხტი, რამაც გადაგაწყვეტინათ, რომ 20 ივნისს უნდა მდგარიყავით აქციაზე? ცხადია მუხტი, მივესალმები თქვენს მაყურებელს პირველ რიგში. ცხადია, მთავარი მუხტი გამოიწვია ევროპარლამენტის რეკომენდაციებმა. რა წარადგინეს და რეკომენდაციებმა, სადაც არ არის მითითებული, რომ საქართველოს უნდა მიანიჭონ ევროკავშირის კანდიდატის სტატუსი. ასევე საკმაოდ კრიტიკული რეკომენდაციები იყო ჩვენი ქვეყნის მიმართ. ეს არის ევროკავშირის წევრობა, არის საქართველოს მოსახლეობის უმრავლესობის არჩევანი, მათ შორის ჩვენიც, და შესაბამისად ეს არის წითელი ხაზი, რაზეც თვალს ვერ დავხუჭავთ. ეს არის ის მომენტი, როდესაც ჩვენ ვერ ვიტყვით, რომ ეხლა ჩვენ ვერ გავალთ გარეთ. ჩვენ დღეს უნდა გავიდეთ გარეთ, ჩვენ დღეს უნდა გავიდეთ ევროპული კურსის დასაცავად და ჩვენი არჩევანის დასაცავად, რომელიც დიდი ხანია საქართველომ გააკეთა. დაჩი, შენ როდის მიხვდი, რომ ხარ საქართველოს მოქალაქე და შენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, როგორც მოქალაქის ვალდებულებაცაა, რომ იდგე 20 ივნისის აქციაზე? პირველ რიგში მოგესალმებით. როგორც მე ყველანი, არა მარტო მე, იქ ვინც ვიყავით, ძალიან სხვადასხვა რიცხვები იწერება და რაოდენობა ამ ყველაფერთან დაკავშირებით, ზოგი 120,000 ძახის, ზოგი 150,000, ზოგი 160,000-ს კი, ყველანი იქ ვინც ვიყავით, გავერთიანდით ერთი აზრის გარშემო, რომ საქართველოს უნდა და ევროპა. ჩვენ გადავდეთ გვერდზე, ყველანაირი პარტიული მოძრაობები, ყველანაირი პოლიტიკური მოძრაობები, საერთოდ ყველაფერი გადავდეთ გვერდეთ, ყველა დავედით ერთ აზრამდე, რომ ჩვენ საქართველოს თითოეულ მოქალაქეს და მთლიანად საქართველოს გვინდოდა ევროკავშირში ყოფნა, იმიტომ რომ ევროკავშირი არის გარანტია ნათელი მომავლის, განსაკუთრებით სტუდენტებისთვის. არ არის, როგორც იძახიან ხოლმე პროპაგანდისტები, შემიძლიათ ამათ უწოდო, რომ გარყვნილება შემოაქვს ევროპას ჩვენთან, ის ეს გვარცხნილება საქართველოს და ასე შემდეგ. ევროპანი ამდენი რაღაცის შემდეგ ალბათ ძალიან მარტივია პასუხი, მაგრამ შეგვიძლია. ჩემთვის, როგორც სტუდენტისთვის, პირველ რიგში დავიწყებ, რომ ევროპა არის ნათელი მომავალი და უკეთესი მომავალი. მაგალითად, როცა ამთავრებ შენს უნივერსიტეტს და მიყვები შენ ფაკულტეტს, ამთავრებ, ამაში ამხელა რესურსებს, ამხელა დროს წირავ. უნდა გაყვე შენს პროფესიას, მაგალითად ამით დავიწყოთ, იმიტომ რომ ევროპა შენ გიქმნის ეკონომიკურ მდგრადობას, თავისუფალ სიტყვას, დამოუკიდებელ სასამართლოს და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი არის ევროპა, დიდი ერთობლივი ეს ბირთვი, რომელიც თითოეულ მოქალაქეს განსხვავებული ინტერესების მიხედვით ყველას დააკმაყოფილებს საერთოდ. ასე რომ ევროპა არ არის მხოლოდ ჩამოთვლილი ხუთი რამ, ევროპა არის დიდი ოჯახი, განვითარებული ოჯახი, სადაც ბედნიერად იცხოვრებ. მაინტერესებს, როგორ ფიქრობთ, საქართველოს აქვს თუ არა ის ღირებულებები, რაც მნიშვნელოვანია, რომ მიიღოს ევროკავშირის სტატუსი? ცხადია, საქართველოს ღირებულებები, ესე არ ვიცი როგორ გითხრათ, მაგრამ ტრადიციულად საქართველოს აქვს ცხადია ევროპული ღირებულებები, ევროპული ტიპის სახელმწიფო არის. შეგიძლია რომ დაგვისახელოთ რამდენი ღირებულება? ცხადია, სურვილი თავისუფლების მიმართ, ტოლერანტობა ყველაზე ევროპული ღირებულება არის. ტოლერანტობა ჩვენ ისტორიიდანაც ვიცით, თბილისი მულტიკულტურული, მულტინაციონალური, მულტირელიგიური, ყოველთვის ტოლერანტული იყო თბილისი მაგალითად და ყველაზე ევროპული ქალაქი იყო. არქივიდანაც შეგვიძლია ამოვიღოთ და ვნახოთ ის ფოტოები, თუ არქიტექტურა ავიღოთ, ხატვა ავიღოთ, მუსიკა ავიღოთ. საქართველო კულტურულადაც, ღირებულებითადაც, სოციალური პასუხისმგებლობითადაც ძალიან ახლოს არის ევროპასთან. დემოკრატიული ინსტიტუტების შექმნაშიც კი პირველები ვიყავით ევროპაში. ევროპაში პირველი პარლამენტარი ქალი საქართველოში იყო. ცხადია, ძალიან ახლოს ვართ ევროპულ ღირებულებებთან. ევროკავშირი არის თანასწორობა, თავისუფლება, განვითარება, განათლება და ამისთვის სამართლიანობაც მნიშვნელოვანია, კი. ამისთვის ჩვენი წინაპრები იბრძოდნენ, ბევრი კარგი და სასიკეთო ნაბიჯი აქვს გადადგმული ამისთვის ჩვენ წინაპრებს და ვფიქრობ, რომ ჩვენ უნდა გავაგრძელოთ ეს კურსი. ჩვენ გვაქვს არჩეული და კაფიოდ გვაქვს, მათ შორის კონსტიტუციით გვაქვს გარანტირებული, რომ საქართველო ირჩევს ევროპულ კურსს და ეს არ არის შემთხვევით, ეს არის
ყველაფერი ყველა ღირებულებიდან გამომდინარე. მაინტერესებთ, რა დაგანახათ ამ ხალხის მასამ, რომლებიც რუსთაველის გამზირზე იდგნენ, ანუ ხომ არ მოგცათ სტიმული კიდევ ბრძოლისთვის? ეს იყო ძალიან დიდი მუხტი, ძალიან დიდი სტიმული იყო, რა თქმა უნდა, და ძალიან დიდი მოტივაცია, იმიტომ რომ როცა ხედავ, რომ შენ არ ხარ მარტო, ან თუნდაც რამოდენიმე ადამიანი, და როცა ხედავ, რომ შენ აზერზეა ამ ხელა ადამიანთა რაოდენობა, იქ უკვე იმაზე ფიქრობ და ეჭვიც არ გეპარება არასოდეს, რომ სწორად იქცევის, ისტორიის სწორ მხარეს გახარ და შენს ბრძოლას და შენ სიტყვას ნამდვილად აქვს აზრი. ასე რომ ჩვენ ძალიან დიდი მხარდაჭერა დავინახეთ 20 ივნისს და არ ვაპირებთ, რომ გავჩერდეთ იქამდე ვიბრძოლებთ, სანამ იმ ქვეყანაში არ ვიცხოვრებთ, რომელშიც ცხოვრებას გვინდა. ვისაუბრეთ ახლა სტუდენტებზე, ახალგაზრდებზე, აი ამ კონკრეტულ დღესთან დაკავშირებით, რა როლი ჰქონდათ ახალგაზრდებს და სტუდენტებს, როგორ ფიქრობთ? ვფიქრობ, ყველაზე წვავეთ, ყველაზე მტკივნეულად ევროკავშირის წინააღმდეგ მიმართულ პოლიტიკას იღებს ახალგაზრდა. ახალგაზრდები ფიქრობენ თავის მომავალზე, ახალგაზრდები ფიქრობენ იმაზე, სად უნდა გააგრძელონ ცხოვრება, როგორ უნდა გააგრძელონ. დღეს თუ ჩვენ გადავუკვირდით ამ კურსს, ჩვენ ხედავთ, რა ხდება მექსიკის საზღვართან. ჩემი ძალიან ბევრი მეგობარი წავიდა უკვე ამერიკის შეერთებულ შტატებში, იმიტომ რომ ვერ ახერხებს საკუთარი თავის რეალიზებას. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი არის, ამას ახალგაზრდები გრძნობენ, ახალგაზრდები და ფიქრობენ, რისთვის სწავლობენ, აქვთ კიმათ პერსპექტივა იცხოვრონ ამ ქვეყანაში. ამიტომ ყველაზე მტკივნეულად, ყველაზე მწვავედ იღებენ ამას ახალგაზრდები. და ძალიან მარტივი იყო. ნახეთ კიდეც, რამ ხელა მოხდი იყო, რამ ხელა ერთმანეთს მიყოლებით შეიქმნა ეს ივენთები, რომ უერთდება ეს უნივერსიტეტი, მეორე უნივერსიტეტი, მესამე, მეოთხე და ну ეს იყო უკვე ჯაჭვი, რომელიც შეიძლება ძალიან მნიშვნელოვანი არის ჩვენ ეს მუხტი შევინარჩუნოთ, ეს ემოცია შევინარჩუნოთ და ჩვენ ეს მივიყვანოთ ბოლომდე. ეს ბრძოლა აუცილებელი არის, რომ მივიყვანოთ ბოლომდე და საქართველომ უნდა მიიღოს ევროკავშირის კანდიდატის სტატუსი და ძალიან მალე უნდა გახდეს ევროკავშირის წევრი ქვეყანა. მაინტერესებს, გქონიათ თუ არა აქამდე შესაძლებლობა, რომ ასეთ მნიშვნელოვან დღეს გამოსულიყავით ამდენი ხალხის წინაშე და თქვენი საქმელი გეთქვათ და აი რას გრძნობდით მაშინ, როდესაც გამოხვედით და ხალხს ეუბნებოდით თქვენ საქმელს, ესე ღია დაფიქსირებდით? პირველი აქცია იყო, სადაც ამდენი ადამიანი გამოვიდა ერთად. პირველად ვიყავი ასეთ მასშტაბურ აქციაზე მე პირადად, თორე ისეს აქციებზე ყოფილი, რა თქმა უნდა, და ძალიან დიდი პატივია და ძალიან ბედნიერი ვარ, რომ ამდენი ადამიანის წინ გამოვედი მე სიტყვით. ემოციები ძალიან დიდი იყო, როგორც ვე გამოვედი და ვინახე ამდენი ხალხი, რომ მე მისმენ და ცოტა ნერვიული, ცოტა დავიბენი, მაგრამ ჩემ საქმესთვის ამას ხელი არ შეუშლია. ვილაპარაკე, ნუ ემოციებს ვერ ვაკონტროლებდი, მაგრამ მაინც ვთვლი, რომ ჩემი საქმელი გავაგონე ხალხს და ძალიან ბედნიერი ვარ ამით, რომ მომისა საშუალება ამ პარლამენტის წინ ამდენ ადამიანთან სიტყვით გამოსულიყავი და ჩემი გულის ტკივილი გადმომეცა. როგორ ორგანიზდით ასე მალე? ქონიათ თუ არა აქამდე კომუნიკაცია სხვადასხვა უნივერსიტეტებს, თუ როგორ მოხდა ეს ყველაფერი? კი ბატონო, გეტყვით. გულწრფელობით მე რამდენიმე ადამიანს ამ უნივერსიტეტებთან ვიცოდი, აი დაჩის მაგალითად მე აქამდეც ვიცნობდი. იყო ეს მუხტი ჩვენში, ჩვენ უნდა ვიცოდით, რომ უნდა გავსულიყავით აქციაზე. უბრალოდ გვინდოდა მეტი, გვინდოდა ჩვენთან ერთად გარიყვნენ სტუდენტები, ჩვენთან ერთად გარიყვნენ ის ადამიანები, ვისთან ერთადაც შევდივართ აუდიტორიაში, ვისმენთ ლექციებს, ვისმენთ იმ ლექციებს, რომელსაც სწორედ ევროკავშირი გვთავაზობს, იმ ღირებულებებზე ვისმენთ ლექციებს, გვინდოდა, რომ ამ ადამიანებთან ერთად გარიყავით. შესაბამისად მე შევეხმიანე ჩემს უნივერსიტეტის წარმომადგენლებს, მათ შორის აკადემიურ პერსონალს, აქტიურად გვიჭერდნენ მხარს ლექტორებიც ასე. როგორი რეაგირება იყო თავიდანვე? საკმაოდ პოზიტიური, ძალიან პოზიტიური რეაგირება იყო. ემოციურიც იყო ხშირად, იმიტომ რომ ხედავდნენ, როგორ უერთდებოდა სხვა, როგორ იდებოდა ახალ-ახალ ივენთი, ემოციური იყო და მაგალითად ჩემი უნივერსიტეტიდან ვიგზენი საკმაოდ ძლიერი თანადგომა აკადემიური პერსონალისგან და ძალიან გამიხარდა და მათი ემოცია კი გადაედო სტუდენტებს და რაც გამოჩნდა კიდეც აქციაზე. ჩვენ დავორგანიზდით ესე, დავდეთ ერთი ივენთი, მეორე ივენთი და ეს უკვე ამან წარმოქმნა უკვე ის შეუჩერებელი ჯაჭვი, რომელიც უკვე აღარ გაჩერდა და დღემდე გრძელდება. დღესაც კიდევ გვიერთდებიან ახალი უნივერსიტეტები. დღეს მაგალითად ვაპირებ შევიკრიბოთ და დავწეროთ სტუდენტური მანიფესტი, რომელიც იქნება დეკლარაციული ხასიათის, სადაც ყველა სტუდენტი შევთანხმდებით ძირითად ღირებულებებზე, რისთვის ვიბრძვით, რა გვინდა და საით მივდივართ. ეს იქნება დიდი დოკუმენტი, სადაც ნებისმიერი სტუდენტი, ვინც გაიზიარებს ამ
ღირებულებებს, ამ შეხედულებას მივალთ, ხელს მოვაწერთ და ვიქნებით ამ ღირებულებების ერთგული. დაჩი, შენ აქციაზე წარმოადგენდი კავკასიის უნივერსიტეტს, სანამ წარმოადგენილი ყავი როგორც მისი სტუდენტი. შენი უნივერსიტეტის ადმინისტრაციიდან როგორი რეაგირება იყო ამ ყველაფერთან დაკავშირებით? უნივერსიტეტის ადმინისტრაციიდან რეაგირება არ მიმიღია, მაგრამ ხელი არავის არ შეუშლია ჩემთვის. ესე დავიწყე, რომ ჩვენ გვაქვს ჩვენი ჩათი, სადაც განვიხილავთ ხოლმე რაღაც თემებს და ორი უნივერსიტეტი იდო, უკვე ორი უნივერსიტეტი ედო ივენთი და დავწერე ჩათში სტუდენტებს მივმართე, პირდაპირ სტუდენტებს არ დამიწყია გარკვევა, შემიძლია თუ არა ეს გავაკეთო მეთქი, იმიტომ რომ არც არის ამის გარკვევა საჭირო, რა თქმა უნდა შემეძლო და დავწერე, იწყებენ მეთქი სტუდენტები გამოსვლას თქო და სირცხველია მეთქი, ხა ჩვენ რომ გავჩუნდეთ და ხმა არა მოვიღოთ ამ ყველაფერზე თქო. სტუდენტებისგან დიდი მხარდაჭერა მივიღე კავკასიის უნივერსიტეტის სტუდენტებისგან და 15-20 წუთში ზუსტად მე ვდებ ივენს, რომ კავკასიის უნივერსიტეტიც უერთდება ამ აქციას, თქო. ძალიან დიდი მხარდაჭერა მოყვა, ძალიან ბევრი სტუდენტი მოვიდა ჩემი უნივერსიტეტიდან და ვთვლი, რომ წარმატებული დღე იყო. რა იქნება 24-ში და რას აპირებთ თქვენ სტუდენტები? ცხადე სტუდენტებს გვაქვს ჩვენი დღის წესრიგი, ჩვენი შეხედულება, ჩვენი ბრძოლა გვაქვს, ჩვენი საბრძოლო გვაქვს და ჩვენ უნდა მივაღწიოთ ჩვენ მიზნებს, რომ მივიღოთ ეს ევროპული ღირებულები და ეს ევროპული სერვისები, რაც სტუდენტს ჭირდება წყალივით. 24-ში ცხადია დაველოდებით ევროსაბჭოს გადაწყვეტილებას საბოლოოდ. ჩვენ მანიფესტს, რასაც ჩამოვაყალიბეთ, იმის ერთგულები ვიქნებით და გავაგრძელებთ ბრძოლას იქამდე, სანამ არ მივიღებთ იმ საბოლოო შედეგს. სტუდენტები ისევ შეუერთდებით აქციას, ცხადია, თუმცა ჩვენ ვიბრძოლებთ ჩვენი მეთოდებით, ჩვენ გვექნება ჩვენი ხედვა, ჩვენი მიზანი და აუცილებლად მივიყვანთ ამ ბრძოლას ბოლომდე. დაჩი, შენ რას ელოდები 24-ში? 24-ის პასუხზე დიდად არ ველოდები, იმიტომ რომ გულის სიღრმეში არა მარტო მე, არამედ ყველა მოიცით ძალიან კარგად რა პასუხსაც მივიღებთ, იმიტომ რომ ხედავთ ყველაფერს დღეს რაც ხდება საქართველოში, მაგრამ ეს არ გვიშლის ხელს ჩვენ იმაში, რომ ვიბრძოლოთ იმისთვის, არანაირად არ უკავს ეს ბრძოლის უნდა სტუდენტებს, პირიქით გვაძლევს იმის ძალას და იმის мотивацияс, რომ ჩვენ თქვით ეს, გვინდა ეს და ამას ვიზამთ რაფასადაც არ უნდა დაგვიწეს. ასე რომ 24-ში რა პასუხიც არ უნდა მივიღოთ ჩვენ სტუდენტები, ვიბრძოლებთ ევროკავშირისთვის და ევროპისთვის, იმიტომ რომ ევროპა არის ჩვენი სახლი. ზუსტად ჩვენ ახალგაზრდები ვართ, ის მომავალი, რომლებიც უნდა განვითარდეს და ამის გზა ალბათ დამეთანხმებით ყველა რომ არის ევროპა. ეს გადაცემა თავისუფალი სიტყვა იყო, მე კი მარიამ მულაძე.